როგორც ხედავთ, აქ გვაქვს boring web page, ანუ მოსაწყენი web გვერდი, რომელზეც პრაქტიკულად არაფერი არ ხდება, გარდა იმისა, რომ სათაური წერია და ღილაკი არის Z, რომელიც ასევე მოსაწყენია, იმიტომ რომ boring button-ა წერია. და მოდი რამე გავაკეთებინოთ ამ ღილაკს და ამ web გვერდზე რაღაც ცოტა ხალისი შემოვიტანოთ. იმისთვის, რომ რამე გავაკეთოთ და კერძოდ მოდი ცადოთ, რომ აი როცა ღილაკს დავაწვევით, რამე მოხდეს. მაგისთვის მოგვიწევს სამი ნაბიჯის გავლა. პირველი ნაბიჯი არის, რომ აღვრიცხოთ, ასე ვთქვათ, find and store, რას ნიშნავს, იპოვე და შეინახე, ხო? აღვრიცხოთ ის ელემენტი, რომელიც დაკავშირებული იქნება რაღაცა ივენტთან. ამ შემთხვევაში clicker button equals document.getElementById და ID-ით გადავცეთ clicker. იმიტომ რომ ეს არის ღილაკი, რომელსაც ეკლიკება, ხო? ანუ რეალურად მე ახლა ამ ღილაკს ვაკვირდები, ასე ვთქვათ, და როცა რაღაც ივენტი მოხდება, ამ ღილაკთან იქნება დაკავშირებული. კარგი, შემდეგი არის ფუნქცია. უნდა განსაზღვროთ ფუნქცია, რომელიც ირეაგირებს რაღაცა ივენტზე, ანუ რაღაც მოვლენაზე. OnButtonClick დავარქვათ ამ ფუნქციას და ეს ფუნქცია ცარიელი ნუ იქნება, მოდი რამე გააკეთოს, ხო? თორე რაზე აქვს ისე. ვთქვათ, მოდი შეცვალოს ტექსტი, რომელიც ამ ღილაკზე დაეწერება. ანუ როცა ღილაკს დავაწვევით, შეიცვალოს. ესე იგი clicker button, ანუ ეს ღილაკი რაც განმარტეს, .textContent equals და რაღაცა string-ი ჩავწეროთ, რაც გვინდა რომ დაეწეროს. მაგალითად, oh wow, you clicked me. ანუ როცა დავაკლიკებთ, შეიცვლება ეს ღილაკი, უფრო სწორედ ამ ღილაკის ტექსტი. ნუ ჯერჯერობით არაფერი არ მოხდება, იმიტომ რომ მესამე ნაწილი არ გავიკეთებია. და ახლა რასაკეთებს მესამე ნაწილი. ჯერჯერობით მხოლოდ რაღაც ცვლადები შემოვიტანეთ, რაღაცებს სახელები დავარქვით და რაღაცა ფუნქცია განსაზღვრეთ. მაგრამ მესამე ნაწილი ძალიან მნიშვნელოვანი არის event listener, რომელიც რასაკეთებს. Event listener არის ტიპი, რომელიც აკვირდება რაიმე მოვლენა ხდება თუ არა, რამე მოქმედება ხდება თუ არა. და როცა ეგ მოქმედება მოხდება, შემდეგ უპასუხებს ფუნქციამ მოქმედებას და შეცვლის იმ ელემენტს, რაც გვინდა შეიცვალოს კონკრეტული ივენტისას, ხო? ასე რომ, clicker buttons დავამატოთ event listener-ი, ანუ add event listener, გავაკეთოთ. და ამას ახლა ამ event listener-ს გადავცეთ არგუმენტები თავისი, რა სჭირდება და რა სჭირდება. სჭირდება გადავცეთ სახელი ივენტის, რასაც დააკვირდეს, ამ შემთხვევაში click არის მაგ ივენტის სახელი, ანუ დაკლიკება, და გადავცეთ ფუნქცია, რომელმაც უნდა იმოქმედოს, როცა ეს ივენტი მოხდება. ამ შემთხვევაში ჩვენი ფუნქცია on button click. აი, ახლა უკვე შეგიძლია დააპაუზოთ და დააკლიკოთ ამ ღილაკს და ნახავთ, რაც მოხდება. წესით და რიგით, თუ სცადეთ, უნდა იმუშავა, ანუ უნდა შეცვლილიყო ღილაკის ტექსტი და უნდა გამოჩენილიყო ის, რაც მივითითეთ string-ით, ხო? Oh wow, you clicked me. კარგი ბატონო, ახლა ეს არის event listener-ის საქმიანობა პრაქტიკულად. მაგას აკეთებს, ელოდება ივენტს და წარმოადგენს რეალურად რას. იყენებს ფუნქციას, რომელიც განსაზღვროთ, რომელსაც callback ფუნქციას უწოდებთ, იმიტომ რომ რეაგირებს ეს ფუნქცია რაღაცა მოვლენაზე. ახლა თუ გსურს, რომ გვერდის ჩატვირთვის თანავე იმუშაოს ამ ფუნქციამ, მაშინ მოგვიწევს ცალკე გამოიძახოთ ეს ფუნქცია და ფრჩხილებიც მიუწეროთ. და მე რეცერტი მძიმე. ახლა ყურადღება მივაქციოთ იმას, რომ ფუნქციას როცა ფრჩხილებიანად ვიძახებთ, რეალურად ეგაა ფუნქციის გამოძახება, რომ აი ვეუბნებთ, აი ახლა მოდი შენ და შენი საქმე გააკეთე, რისთვისაც არსებობ. როცა რაღაცას გადავცემთ ფუნქციას, მაგ შემთხვევაში ფრჩხილები არ უნდა მივიჩიოთ, იმიტომ რომ უბრალოდ ამ ფუნქციას ვაწვდით როგორც რაღაცას, რაც შემდეგ შეიძლება გამოიყენოს. ანუ ამ event listener-ს რომ გადავეცით ჩვენ ეს ფუნქცია, უთხარით რომ აი შენ ეს ფუნქცია და საჭირო დროს ჩათვლი გამოიყენე. თუ მე ფრჩხილებიანადვე გადავეცი ეგ ფუნქცია, ეფექტურად უკვე ვასრულებინებ მაგ ფუნქციას თავის საქმეს. ანუ პრაქტიკულად საბოლოო შედეგს ვაწვდი event listener-ს და პირდაპირ შეცვლილი დამხვდება web გვერდის ჩატვირთვისთანავე ფუნქციის მიხედვით, აი ეს ღილაკი. ამიტომ ფრჩხილებიანად არ უნდა გადავცეთ, იმიტომ რომ მაშინ აზრი არ აქვს, უნდა გადავცეთ ფრჩხილების გარეშე და თვითონ event listener-მა გადაწყვიტოს, როდის გამოიყენოს ეს ფუნქცია. ახლა გადაცემის კიდევ ერთი გზა არსებობს, მხოლოდ სახელით კი არ შეგვიძლია გადავცეთ. შეგვიძლია ასევე anonymous ვერსია გამოვიყენოთ, ანუ ანონიმური, რაც რას ნიშნავს? რომ ფუნქცია არ გვექნება განმარტებული და განმარტება მოხდება ხაზშივე, ანუ inline. მოდი დავაკოპიროთ ეს event listener-ის მესამე ნაბიჯი მოკლედ და ვქნათ inline ვერსია. მაგისთვის on button clicks წავშლით და მაგის ადგილას ფუნქციის განმარტებას გავაკეთებთ. ანუ პრაქტიკულად event listener-ს ისე ავაწყობთ, რომ შიგნითვე იქნება განმარტებული ფრჩხილებშივე რა გააკეთოს, იმის ნაცვლად რომ რაღაცა არსებული ფუნქციის სახელი გადაგვეცა. და ახლა ეფექტურად ეს ორი კოდი აკეთებს ზუსტად ერთსა და იმავეს თითქმის. განსხვავება რა არის? პირველ შემთხვევაში სადღაც არსებობს ფუნქცია, რომელიც განმარტებულია და მე მას, ანუ მის სახელს ვიღებ და გადავცემ აი ამ კოდს. ნუ event listener-ს გამოვაყენებინებ. ეგ არის პირველი შემთხვევა. მეორე შემთხვევაში არ არსებობს ფუნქცია, ანუ შეგვიძლია არ არსებობდეს და უბრალოდ ხაზშივე, ანუ inline
განმარტება გავაკეთოთ იმისა, თუ როგორ მოიქცეს ივენტ ლისენერი, როცა რაღაცა ივენტს დაიჯერს. რა ეს ივენტი მოხდა და ესე გავაკეთებ. ორივე მუშაობს, ცხადია, მაგრამ უფრო მარტივია როგორც წესი პირველის გამოყენება, იმიტომ რომ ჯერ ერთი მარტივად იკითხება, მარტივი არის დიბაგინგის გაკეთება, ანუ შეცდომების პოვნა და ასე შემდეგ. და ამასთან ერთად სხვაგანაც შეიძლება განმარტებული ფუნქციის სახელი გამოიყენო. ამიტომ როგორც წესი უფრო მოსახერხებელი არის ხოლმე განმარტონ ფუნქცია და მისი სახელი გამოიყენონ მერე ივენტ ლისენერში. მეორეც მუშაობს და ადგილზევე განმარტავ რა გინდა გააკეთოს, მაგრამ შედარებით იშვიათ შემთხვევები არის ხოლმე, როცა მეორესაც იყენებენ და ჩვენც მოდი წავშალოთ არ გვინდა ამჯერად. ძალიან ბევრი რაღაცის გაკეთება შეიძლება ივენტ ლისენერებით და სხვათაშორის არ არის აუცილებელი ივენტი რასთან დაკავშირებითაც მოხდება ის შეიცვალოს. ანუ ამ შემთხვევაში ახლა ივენტი მოხდა რა, რომ ღილაკზე დავაჭირეთ და ღილაკი შეიცვალა. მაგრამ შეგვიძლია ღილაკზე დავაწვეთ და ვებგვერდზე სხვა რამე შეიცვალოს. ასე რომ ირჩევთ ახლა მაგალითად ცოტა უკეთ რომ გავარჯიშდეთ, ჩართეთ ახალი გამოწვევა და სადაც სწორედ